მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ იყოთ როგორც სტუმარი და იყოთ სრულუფლებიანი წევრი ტაროს არხზე. თქვენს წინაშია ტარო რაიდერი, ეს არის ჩემი პირველი დასტა, რომელიც სულ პირველად ავიღე ხელში და ასეთნაირად გავეცანი და ვეზიარე ტაროს, ასე ვთქვათ. ამ ტაროზე ვისწავლე ტაროს წაკითხვა, ტაროს არკანების წაკითხვა. დღესაც მინდა გავშალო ეს ტარო, ეს დასტა. ასეთ თემაზე, სამი თვის პროგნოზი. როგორი იქნება თქვენ ცხოვრებაში სამი თვე, უახლოესი სამი თვე, სხვადასხვა სფეროებში, პირად ურთიერთობაში, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, თქვენი ჩანაფიქრი, როგორ განვითარდება ამ სამი თვის მანძილზე. აბა ვნახოთ ხო, ამოვარდა ეს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს სამი თვის პროგნოზს. ორ ვარიანტად გაიშლება ტარო, ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის. პირველი თვე. მეორე თვე. და მესამე თვე. ესე იგი, მე თქვენ ხლა მოგაწოდებთ სამი თვის პროგნოზს, ძალიან ისე მოკლედ, ზოგადად, რა მოხდება ერთ თვეში, ორ თვეში და სამ თვეში. აბა ვნახოთ. აქ იქნება ინფორმაცია თქვენი პირადი ურთიერთობების, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ სამი თვის მანძილზე. ერთ თვეში, პირველი ვარიანტისთვის, აქ ჩანს, შემოკარგო, ნახეთ, თქვენი ფინანსური მდგომარეობა. ძალიან კარგ პოზიციაზე იმყოფებით, მშვენივრად კარგად გრძნობთ თავს, რაც შეეხება ფინანსებს, სამსახურს, სამუშაოს, კარიერას, ბიზნესს. ჩანს კიდევ რაღაც სხვა გზებიც, გამონათება საქმიანობის და ფინანსური შემოსავლების თვალსაზრისით. სხვა გზიდანაც შეიძლება შემოვიდეს თქვენგან, თქვენთან ფინანსები, თქვენი კმაყოფილება ჩანს და რაც თავარია სამყაროდან, სამყარო გიჭერთ მხარს ფინანსებთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ ეხლა პირად ურთიერთობაში რა ხდება, დავინახე მე. პარალელურად ამას ვუყურებდი. აქ ჩანს, ესე იგი რა, ორმხრივი სიყვარული ჩანს. აი ეს მამაკაცი, რომელიც გრძნობებით არის სავსე, მაგრამ სხვაგან იყურება, გესმით? სხვაგან, სხვა მხარეს. აბა ვნახოთ, ერთი აქ ჩავეკითხოთ ჩვენ, რა ხდება. აი იქით საით იყურება, ხო, ეს მამაკაცი. ეს არის შემდგარი პიროვნება. ეს არ არის პატარა ასაკის ადამიანი, 25-26 წლის კი არ არის, არამედ 35 ზევით. პიროვნება, რომელიც თქვენთან არც ისე ერთგულად არ არის, იმიტომ რომ აი აქ ამოვიდა ეს ტუზი. აბა ვნახოთ შემდეგ. შემდეგ საით იყურება, აქ ჩანს კოშკი. კოშკი. აი ამ კაცის გრძნობები და ეს კოშკი რაღაცა თავდება, რაღაც ნადგურდება, ურთიერთობა, აქ ჩანს ქალბატონი, რომელმაც არ იცის როგორ მოიქცეს და აზრის მხარეს ზურგით არის შექცეული. ეს არის ინფორმაცია, როცა ადამიანი უფრო
მატერიალური ინტერესებით ცხოვრობს, აინტერესებს, როიტო მიწიერი ინტერესები, ინტიმი, ფული, ასე შემდეგ. და შესაბამისად ასეც მიდის მისი საქმე, ცრემლები, ემოციები, სიტუაცია დაძაბული, აბსოლუტურად შებოჭილობა, არ იცის როგორ მოიქცეს, ინტუიციაც არაფერს არ კარნახობს, იმიტომ რომ ღვთის მადლი არ მოედინება კოსმოსიდან მასზე, ვინაიდან ზურგი აქვს შექცეული მას კოსმოსი და ის რაღაცა ძალიან არ აინტერესებს იმას, ის ცხოვრობს მიწიერი სიამეებით. ეს ქალბატონი თქვენ ხართ ეს ქალბატონი? გენიშნათ ეს ინფორმაცია? მამაკაცსა და ქალბატონ შორის ურთიერთობის ნგრევა, დასრულება ეს ურთიერთობის, ამ ურთიერთობის, მაგრამ ამ მამაკაცის გრძნობები რო ჩანს? ამ მამაკაცის გრძნობები ჩანს, მაგრამ აი ეს ქალბატონის, აი ამ ქალბატონის მდგომარეობა კი არის ასეთი, არ იცის როგორ მოიქცეს, იცით? თითქოს რაღაცა გააფუჭა, რაღაცა სიტუაცია, რაღაცა მდგომარეობა გააფუჭა. თითქოს აი აქ იყო რაღაცა გრძნობების შენელებაც, შეიძლება სხვა გამოჩნდა ვინმე და აი ამანი მოქმედა ამ ურთიერთობაზე. ესეც არ არის გამორიცხული. პირველი ვარიანტისთვის აი რაღაც ეს არის უახლოესი ინფორმაცია. უახლოესი მამაკაცსა და ქალბატონ შორის ფუჭდება რაღაც ურთიერთობა. მოდით ნახოთ, აბა გაგრძელება ახლა ამისი, გაგრძელება მეორე თვეს. ხო, ეს როგორც ეთყობა, ეხება მამაკაცს. მამაკაცისთვის არის ეს ინფორმაცია, ახლა ვინც მისმენს მე, იმიტომ რომ აი აქ ჩანს გრძნობებით სავსე მამაკაცი და აქ ჩანს კიდევ მამაკაცი, რომელმაც დაკარგა ეს ურთიერთობა. ნახეთ, როგორი დარდიანია. დაკარგა ეს ურთიერთობა და მას გონია, რომ არასოდეს აღარ აღდგება ეს ურთიერთობა, არასოდეს. მაგრამ ამ შემთხვევაში მაგრამ არის აქ პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა აღდგეს და არამცთუ აღდგეს. თქვენ ბედნიერიც იყოთ, იცით? აი ნახეთ, თითქოს რაღაცა სურვილების ასრულება ჩანს ამ მამაკაცის, აი ამ ურთიერთობაში რაღაცა კარგად გრძნობს თავს და გამარჩვებულიც გამოდის, შეიძლება ითქვას, მაგრამ ეს არის დროის ფაქტორი. დრო დაალაგებს ამ სიტუაციას. მოდით ვნახოთ, აბა ეს აი ამ ქალბატონის გრძნობები ვნახოთ. ამ ქალბატონის გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. ეს ქალბატონი ამჯერად სულიერად მარტო გრძნობს თავს. იმდენად მატერიალური აი ეს მდგომარეობა არ ადარდებს, ამდენადაც მას პირადი ცხოვრება უქმნის აი ამ რაღაცა დისკომფორტს, რომ მას ეს პირადი ცხოვრება არ აქვს მოწესრიგებული. აი ნახეთ, გვერდით დაუდგა პირდაპირ აი ამ მამაკაცს და აი ამ მამაკაცმა უნდა აძიოს თავი და გაიხედოს წინ, რომ მას ელოდება და რომ მისთვის არ არის დასრულებული აი ეს ურთიერთობა. მოიხედოს უკან, ხო? მოიხედოს უკან, მას ელოდება აი ამ ურთიერთობის აღდგენა. და მესამე თვე ვნახოთ, მესამე თვეში ჩანს ჩემო კარგო რაღაც ურთიერთობის გაგრძელება, კი ბატონო, ლალალა ლულულუ, და რაღაც ჩანს ისევ რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია და ისევ რაღაცა სულელური ნაბიჯები ამ მამაკაცის მხრიდან. სულელური ნაბიჯები, წინ დაუხედავი ნაბიჯები, რასაც აკეთებს აი ამ ქალის მისამართით, ესე იგი მიმართ. მოდით ნახოთ, სადამდე მიიყვანს ამ მამაკაცს. ესე იგი, როგორც ხედავთ, ეს არის პირველი ვარიანტი და ეს ეხება მამაკაცებს, იმიტომ რომ აქ დომინირებს უფრო მამაკაცი. ვნახოთ, აბა სადამდე მიიყვანს ეს ნაბიჯები ამ ქალბატონთან. რაღაც ეს იმედი აქვს ამ მამაკაცს, მაგრამ იცით რა არის, მოქმედებაში არის შეზღუდული.
რამდენადაც ის რაღაცას ვერ აძლევს თავის თავს უფლებას თუ რაღაც თითქოს მიზნების მიღწევა ჩანს, ამისი სურვილიც აქვს. მოდით ვნახოთ, ეხლა მე მაინტერესებს აი ამ წყვილის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ამოდის ბედის ბორბალი და ვნახოთ ეხლა. ეს ბედის ბორბალი საით დატრიალდება, ძაღმა თუ უკუღმა? თქვენ როგორ ხედავთ? თქვენ როგორ აღიქვამთ ეხლა ამ ინფორმაციას? თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს წაღმა დატრიალებული, ეს ამბავი სამწუხაროდ არა, ხო? ეს ქალის სიტუაცია, ქალის ინტერესების საწინააღმდეგოდ დატრიალდება ეს ბედის ბორბალი, მინდა გითხრათ, ქალის ინტერესების საწინააღმდეგოდ. და აბა მამაკაცის ინტერესების მიმართ როგორ დატრიალდება? მამაკაცის ინტერესებს, ეს არის კონფლიქტური სიტუაცია. ეს არის სიტუაცია, როცა დრო არის რომ დასხდნენ ეს ქალი და მამაკაცი, შეყვარებულები, წყვილი, ოდესღაც რომ იყვნენ ძალიან კარგად, დასხდნენ და დაილაპარაკონ, ხო? დაილაპარაკონ და ერთმანეთს უთხრან გულახდილად, თუ რა პრეტენზიები აქვთ ერთმანეთთან. ესე იგი, მესამე თვეს რაღაცის სიტუაციის გარკვევის პერიოდია. მესამე თვეს, პირველი თვე, მეორე თვე და მესამე თვე. თქვენ შორის რაღაც სიტუაციის გარკვევის რაღაცა დრო დადგა თითქოს. ესე იგი, სამ თვეში. ეს იყო პირველი ვარიანტი. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეხლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდება. ეს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. ვის სიტუაციასთანაც ყველაზე მეტად ახლოს იყო ეს ინფორმაცია, რაც გითხარით. მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი, საუბრობთ უახლოესი სამი თვის პერსპექტივა, სამი თვის ამბები, ხო, როგორ განვითარდება. სამი თვე, პირველი თვე. მეორე თვე. მესამე თვე. პირველი თვე, ნახოთ. მეორე ვარიანტისთვის, პირველი თვე. პირადი ურთიერთობები, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ნახოთ აბა პირადი ურთიერთობები. პირადი ურთიერთობა, აქ არის კონფლიქტური სიტუაცია, რომელიც არ არის ისეთი სერიოზული, რომ იყვნენ მორიგდებით, ასე ვთქვათ, მორიგდებით, არ არის სერიოზული. და აი აქ ჩანს კიდევ რაღაც თქვენი ძალისხმევა რაღაც კარიერასთან დაკავშირებით და თქვენი სურვილის ასრულება კარიერასთან, ფინანსებთან და შეიძლება ახალი სამსახურიც იყოს. ახალი სამსახური ჩვეულებრივი ძალიან კარგი სტაბილური შემოსავლით. Ну ჩვეულებრივი კი არა, და სტაბილური შემოსავლით, რომელთაც იქნებით კმაყოფილი. ეს სტაბილური შემოსავალი გაგრძელდება, ну, кайხანს გაგრძელდება. და თქვენ ამით იქნებით კმაყოფილი, ეს მოგცემთ ენერგიას და სტიმულს. შემდეგ მეორე თვე ჩანს ისევ თქვენი ფინანსური მდგომარეობა ჩანს, როგორც ეტყობა ამ ადამიანს აინტერესებს თავის პირად ცხოვრებაზე მეტად ფინანსური საკითხები, კარიერული საკითხები და აი ამისთვის აკეთებს ყველაფერს, ძალისხმევა ჩანს, ძალისხმევა ამ თავისი ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის. წინააღმდეგობა ჩანს, მაგრამ ამ წინააღმდეგობებს ყველაფერს კარგად, რო იყვნენ, მოუგრიხავს კისერს და მაინც აღწევს თავისას, რაც შეეხება აი ამ ფინანსურ მდგომარეობას. მესამე თვე.
მესამე თვეში თქვენ ჩემოკარგოფლობთ ბევრნაირ ბერკეტს, ბევრნაირ საშუალებას, რომ იროიტყვიან ცხოვრებაში გაიტანოთ თავი. ძლიერი, ძლიერი პიროვნება ხართ. მაგრამ აქ მესამე თვეში რაღაცა თითქოს გაუგებრობა ჩანს რაღაც საქმიანობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აქ ამოვიდა მთავარი არკანი, იმპერატორი და ხმლების მეფე. ხმლების მეფე, ეს არის სიტუაცია, როცა არის რაღაცას გამკაცრებული, რაღაცა ფუჭდება, ასე ვთქვათ, ამინდი, ხო? თითქოს ამინდი ფუჭდება რაღაცა, ესე ქარიშხალი მოდის რაღაცა ისა და ამას თქვენ გრძნობთ. ამას თქვენ გრძნობთ, მაგრამ აქვე გვერდს გიმაგრებთ იმპერატორი, ეს არის გამარჯვების და ეს არის, როიტყვა, ძალოვანი, ძალოვანი. ზოგიერთ შემთხვევაში რაღაც ხელმძღვანელი, რაღაცა სტრუქტურის დირექტორი, აი რაღაც აი ესეთ ხელმძღვანელი პიროვნება ჩანს აი აქ. და ვნახოთ ახლა ჩვენ როგორი გამართლება ჩანს მესამე თვეს ამ პიროვნებისთვის. გადასარევი გამართლება ჩანს, შემოკარგო. ეს ადამიანი თავის სიტუაციას ძალიან კარგად აკონტროლებს და იცით რა არის, აი თავის ჭკუაზე შეუძლია რომ მოატრიალოს ძალიან ბევრი რამე თავისი დიპლომატიური მიდგომით. ამ ადამიანს აქვს უნარი, რომ თავის ჭკუაზე თავისი ინტერესებისამებრ წარმართოს რაღაცა სიტუაციები. ეს არის ძალიან კარგი. ხო, აი ასეთი ინფორმაცია იყო ეს სამი თვის პროგნოზი. ჩემოკარგებო, ორ ვარიანტად გაიშალა ტარო რაიდერი თქვენ თვის. სამი თვის პროგნოზი. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ვიზედაც რეზონირდა, ის ალბათ მიხვდა თვითონ. და ალბათ აღფრთოვანებულიც არის, რომ თითქოს მასზე ვისაუბრე. ასეთი არაერთი მესიჯი შემომსვლია, რომ აი პირდაპირ ეს საჯარო გაშლები უშუალოდ რეზონირდება ზოგიერთზე. ხო, მე მგონი, რომ აი პერსონალური გაშლა ზოგჯერ ისეთ კმაყოფილებას არ იწვევს, როგორც საჯარო გაშლა. ამასაც დავკვირვები რა სხვადასხვაგვარად. ხო, ესე იგი, ჩვენ დღეს გავშალეთ ასეთ თემაზე, თუ სამი თვე როგორი იქნება თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. აი ესე შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ამ მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. უშუალოდ თქვენს შეკითხვებზე და მეც ჩავეკითხები, რა თქმა უნდა. ასეთი მომსახურება ფასიანია და ამაზე დავილაპარაკოთ პირადად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.